Ველია რომ ნახო ქართული სპორტის ასეთი აფეთქება, როცა ამოდიან ამ ხელა სცენაზე. ასეთი პატარა ქვეყანა, ალბათ ძალიან ამაყი ხარ. კი, რა თქმა უნდა, ძალიან ამაყი ვარ. ასევე ხვიჩა კვარაცხელიათი ვამაყობ. ახლა მესის გუნდის წინააღმდეგი თამაშა. მგონი გუშინ და 4-0 მოუგეს. ხო, PSG. მათ Euro 1000 მოიგეს. ხო, ჩემპიონთა ლიგა. ხო, ასე რომ ხვიჩა კვარაცხელია დიდი ვარსკვლავია. აქამდე ნაპოლიში თამაშობდა. ხო, ნომერი 77. კი, იცი. ჩვენ მისით ძალიან ვამაყობთ. ის ისეთი თავმდაბალი და საოცარი ადამიანია. იცნობ მას? კი, ვიცნობ. მეგობრები ხართ? კი, მეგობრობთ. ყოველი ბრძოლის შემდეგ მწერს და გულშემატკივრობს. წერს და მეც ბედნიერი ვარ. ისიც ძალიან ვამაყობ. წარმოუდგენელია თუ რას წარმოქმნის ასეთი პატარა ქვეყანა. ახლა რომ დაუფიქრდეთ, აი ამ წამს. თუ ჩემი მათემატიკური გათვლები სწორია, ჩვენ არ ყავს ამერიკაში დაბადებული კაცი ჩემპიონი UFC-ში. მძიმე წონა ტომას პინალი. ქვემძიმე წონა მაგომედი. საშუალო წონა დრიკუსი. შუალო წონის მერე რა მოდის? ქვესაშუალო წონა. ხო, ჯეკი. ჯეკ დელა მადალენა. შემდეგ ილია. შემდეგ შენ, შემდეგ პანტოჟა, ხო ვოლკანოვსკი. ვოლკანოვსკი 155-ში. ანუ არ ყავს არც ერთი კაცი ჩემპიონი ამერიკიდან. საქართველოდან 2 კაცი ჩემპიონია. სიგიჟეა. რა პატარა ქვეყანაა და 2 მსოფლიო ჩემპიონი ყავთ. სიგიჟეა. გეთახმები რომ სიგიჟეა. ქართველებს ახლახანს გამოგვიჩნდა პირველი ქალი ჩემპიონი ძიუდოში. მსოფლიო ჩემპიონი ეთერ ლიპარტელიანი. ასევე გუნდური მსოფლიო ჩემპიონატი მოვიგეთ ძიუდოში. იაპონური გუნდი დავამარცხეთ. შერეულია ბიჭებიც და გოგოებიც. ძალიან რთულია. იაპონელ ბიჭებს ადრე ვამარცხებდით ხოლმე. და რაც შეეხება გოგოებს, მგონი 3-3-ზე არის, 3 ბიჭი და 3 გოგო. იმიტომ რომ მათ ძალიან კარგი გოგოების გუნდი ყავთ. ადრე გვამარცხებდნენ ხოლმე, მაგრამ ახლა ჩვენ ვამარცხებთ მათ. და გავხდით მსოფლიო ჩემპიონები. ჩვენ ახლა სპორტის მწვერვალში ვიმყოფებით.